Maši, monatilo vas mire, zogio ko opozicionu partija zogiara, magram es arari sakhlam. Mtavari, mtavari aris ison, dges qvela rogor chin aseve garet ertiania იმასთან დაკავშირებით რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური პატიმარი, ყველა პოლიტიკური პარტია მოუწოდებს ხელისუფლებას მის დაუყოვნებლივ განთავისუფლებას, მას უერთდებიან სასულიერო პირები და მთელი მსოფლიოდან მამბედეციას უერთდებიან გამოჩენილი ადამიანები და ეს პროცესი გაგრძელდება. საერთაშორისო თანამეგობრობის შეწყვეტა იქნება ძალიან დიდი და მთავრობამ უნდა შეიგნოს, რომ სასწრაფოდ უნდა იქნას განთავისუფლებული მიხეილ სააკაშვილი. Unde ekans განთავისუფლებული ისეთ პირობებში, რომ ზიანი არ მიადგეს მის ჯანმრთელობას და მის სიცოცხლეს. აი ამ მიზანს ემსახურება ხვალდელი აქცია და რა თქმა უნდა ეს იქნება ასევე შემადგენელი ნაწილი მეორე ტურის მომზადებისა. მეორე ტურში წყდება ფაქტობრივად საქართველოს პოლიტიკური მომავალი, გამარჯვების შანსი არის ძალიან დიდი და მეორე ტურში გამარჯვება ნიშნავს უკვე ხელისუფლების სრულებას და რიგარეში არჩევნების ჩატარებას. ბატონო, დავაზუსტე, აი თქვენი განცხადება გამომდინარე, თქვენ ერიდები თქვენი კოლეგების გადაწყვეტილ შეფასებას, მაგრამ კითხავთ რა ნაწილში. თქვენ ამბობთ, რომ ეს პარტია მიიჩნევა, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი, მაგრამ მაშინ ლოგიკას ატარებს. თუ პოლიტპატიმრად მიიჩნევს, მაშინ რა უშრით ხელს, რომ ამ აქციაზე მოვიდნენ თქვენ პასტორები და იქ დააფიქსირო მსგავსი პოზიცია. დღეს არის ერთობის დრო და ამ ამათო იმ პარტიის გადაწყვეტილება არ უნდა იყოს განხილული განხეთქილების შეტანის კონტექსტში. ყველა უერთდებათ ას, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური პატიმარი და იგი უნდა განთავისუფლდეს. ეს არის მთავარი. ფიზიკურად თვალი რომელი პარტია იქნება, არ იქნება, ეს უკვე მათი ასე ვთქვათ შიდა პოლიტიკური გეგმის ნაწილია. მთავარი, ისე ვიმეორებ, არის ერთი, რომ დღეს არ არის საქართველოში პოლიტიკური პარტია, რომელიც არ ადასტურებს იმას, რომ დევნა არის პოლიტიკური მოტივებით განპირობებული, რომ საქართველოში არ არსებობს სამართლიანი სასამართლო. მიხეილ სააკაშვილი არის ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილის პატიმარი და ბიძინა ივანიშვილს მოუწევს მისი განთავისუფლება. ის იმ დროს მიიღებს განკვეთლებას, როდესაც იგზნობს შიშ საკუთარ თხავზე, როდესაც დაემუქრება საკუთარ ფინანსებს, საფრთხე და საკუთარ პოლიტიკურ მდგომარეობას. საერთაშორისო თანამეგობრობისა და ქართველი ხალხის ზეწოლთ მიხეილ სააკაშვილი იქნება განთავისუფლებული. მაგრამ ამ განთავისუფლებას უნდა უძღოდეს ისეთი პირობები, რომ არ იქნას დაზიანებული მისი ჯანმრთელობა. ეხლა უკვე არის კრიტიკული დღეები, შიმშილობას აქვს თავისი ლოგიკა და თავისი ხანგრძლივობა და გადაწყვეტილება არის მიღებული ძალიან მისაღები, ძალიან სწრაფად. ბატონო, თქვენ რა ინფორმაცია აქვს კონკრეტულად, რომელი პარტიები აპირებენ ხვალ ელექციას? ვერ გეტყვით. აბა, ზოგი მოდის ხოლმე, ბატონო. აი, აქ მოდი სახალხო დამცველიც და მონიტორინგი შექმნას, რომელიც დააკვირდება აი და ერთ სალმე ერთ დავამატებ და ამ ჯგუფში იქნებიან უმრავლესობის წევრები და ექიმები. აი დობა თუ იქნება დამთავრდება, რამდენად სწორი ინიციატივა არის? თითქოს ორი კვირა მთავრდება რა დროის ეს ინიციატივა. ახლა მიხვდნენ რომ უგუნური განცხადება გააკეთა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ირაკლი ღარიბაშვილმა, საკითხებად გახადეს ერთი კოვზი თაფლის საკითხი. ახლა არიან შეშინებულები და უნდათ გადაფარონ მთავრობის აი ამ განცხადებების ასე ვთქვათ სიმძიმე და უნდა შექმნან ახლა ვითომ პატიმარ მიხეილ სააკაშვილზე მზრუნველობის განწყობილება. ისედაც ვალდებულია სახელმწიფო ინსტიტუტები, რომ იზრუნონ პატიმარზე და მის ჯანმრთელობაზე და მას არავითარი სპეცკომისია არ ჭირდება. ეს კომისია ახლა ფაქტობრივად უკვე არის უკან მიდევნებული ლამპარი. როდესაც მძიმე მდგომარეობაში ხობ ადამიანს პირად ექიმთან შეხვედრის უფლებას არასდროს და სამი დღეა საშვი ვერ მიუღია მიხეილ სააკაშვილის პირად ექიმს, რომელ მზრუნველობაზე არის საუბარი. ამიტომ ეს თუ როგორ წარიმართება ამ კომისიის მუშაობა მე ვერ გეტყვით, თუ უნდა შექმნან, მაგრამ ფაქტია, რომ უკვე იმ ზღვარზე არის მისული შიმშილობა, როდესაც სერიოზული საფრთხე შეიძლება დაემუქროს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობას. ამიტომ კომისიის შექმნა კი არ არის საჭირო, არამედ დაუყოვნებლივ არის მისაღები გადაწყვეტილება მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლებასთან დაკავშირებით. რადგან სულ ფიქსი განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით,
პირდაპირ ცეს კონკრეტულად განცხადება და ნაციონალური მოძრაობა. არა, წავიკითხავ და მე. არა. მაიკლ გალერის განცხადებაზე ვკითხავ, თუ სამი გამოსავალი ვითხრაო, რომ მასაც უსმენენ. იმ ჩანაწერებში რომ გავხსნა, არ იყო რომ მასა კონკრეტულად პრეზიდენტს უსმენენ, არ პრეზიდენტის საუბარი, თუმცა თავად პრეზიდენტი ამბობდა რომ პარლამენტებმა მომხდარა უკვე. ეს რამდენად საბაგაჟო ბატონობა და ის ასევე ამ შემთხვევაში მინისტრი გადადგებოდა, რადგან შესაძლოა მისი ბრძანებაც კი ყოფილიყო ასე. ვინ ამბობს ამას? მაიკლ. ეს გასაგებია. ეს არის ევროპის პარლამენტი. მაი გალერის განცხადება იმის შესახებ, რომ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა აღიარა, რომ თუმცა მასაც უსმენენ, ეს არის საგანგაშო, ეს არის სამარცხვინო ფაქტი. მან ფაქტობრივად განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი უსმენს ყველას, სასულიერო პირებს, პარლამენტს, პრეზიდენტს, ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლებს, მოსამართლეებს, ერთი ადამიანი ანხორციელებს ტოტალურ კონტროლს. და თუ სალომე ზურაბიშვილმა იცოდა, რომ უსმენენ, მაშინ აეტეხა განგაში, ამოეღო ხმა, რას უყვებოდა რაღაცებს კულუარულად, ევროპარლამენტარებს თუ ოფიციალური თანამდებობის პირობს ევროკავშირში. მისი მოვალეობა იყო, როგორც პრეზიდენტისა, რომ გაელაშქრა ამ უკანონობის წინააღმდეგ, მაგრამ მამას როგორ გაბედავს, როდესაც ის ვინც უსმენს, იმან დასვა იგი პრეზიდენტად. ამიტომ ეს განცხადება კიდევ ერთხელ მოწონს, თუ რა უმძიმეს მდგომარეობაში იმყოფება ქვეყანა, რომ ქვეყანა არ იმართება კონსტიტუციური წესებით, რომ პრეზიდენტი არის ფიქცია, პარლამენტი არის ფიქცია და ქვეყანას არავითარი პერსპექტივა არ ექნება მომავალში, თუ კი ოლიგარქიული და არაფორმალური მმართველობა არ დაინგრა და ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში თავისუფალი არჩევნების გზით არ მოვიდა დამოუკიდებელი კოალიციური ხელისუფლება. ყველა განცხადება, რაც კეთდება ხელისუფლების წარმომადგენლების ხრიდან, კიდევ უფრო აზიერებს იმას, რომ საქართველოში არ არსებობს არც დამოუკიდებელი სასამართლო და არც კანონი და კანონიერება. არსებობს ივანიშვილის კანონი და ივანიშვილის მართლობა. იმდენად შეუგნებლები არიან, ასე უხეშად ვთქვა, რომ ისიც კი არიციან რა თქვა. და ღარიბაშვილის განცხადება იმის თაობაზე, რომ ის თავისი ნებით თუ მოინდომებს კიდე წაუმატებს მიხეილ სააკაშვილს, ასე ვთქვა, და სხვა საქმეებსაც აღძრავს, რომ ეს საერთაშორისო სკანდალის საფუძველი შეიძლება გამხდარიყო. ამასაც კი ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ მათთვის მათ განცხადებებში სამიზნე არის არა ქართველი ამომრჩეველი, ჩვენი მოქალაქეები, არა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, არამედ ბიძინა ივანიშვილი. ისინი ყველაფერს უყურებენ ბიძინა ივანიშვილის პრიზმით, რა გაუხარდება მის ყურს და რა მოეწონება მის თვალებს. და ღარიბაშვილის განცხადება ივანიშვილის სასიამოვნოდ იყო გაკეთებული და გვიან აღმოაჩინა მერე, რომ თურმე ეს შეიძლება ყოფილიყო ძალიან სერიოზული და დამაზიანებელი ქვეყნისათვის და მისი რეპუტაციისათვის. ეხლა აქ იხილება ბიუჯეტი. წელს 3.2 მილიარდი ვალი აიღო მთავრობამ. აქედან 2 მილიარდამდე საგარეო ვალი. მაღალი პროცენტით, ხოლო შიდა ვალი დაახლოებით 12% ან იქნება კომერციული ბანკებიდან აღებული. როდესაც ევროკავშირის 75 მილიონი ევრო, 300 მილიონი ლარი, ეს იყო ფაქტობრივად უპროცენტო 15-წლიანი სესხი, რომელშიაც ძალიან დიდი იყო გრანტ ელემენტი. გრანტ ელემენტი იმას ნიშნავს, რომ 15 წლის შემდეგ ჩვენ გავისტუმრებთ იმაზე მეც, ვიდრე მოგწეს. და აღიარა უკვე მთავრობამ და ფინანსთა სამინისტრომ, რომ ეს ფაქტობრივად მოექცა ეს ნახევი სანქციის ქვეშ. მას არ გვაძლევდნენ და მიმართა ხრიკზა ეშმაკობას ღარიბაშვილმა, მოინდომა როგორც ჩვენი მოქალაქეების, ასევე საერთაშორისო პარტნიორების მოტყუება და განაცხადა, რომ თურმე ამ სესზე ისინი ნებაყოფლობით ამბობენ უარს. ყველამ დაინახა, რომ დასაჯეს საქართველოს მთავრობა სასამართლო რეფორმის ჩაუტარებლობის გამო. დავკარგეთ 300 მილიონი ლარი და ის ფული,
რომელიც ამ 3 წლის განმავლობაში აიღო საქართველოს ხელისუფლებამ. 10 მილიარდი წელს და წინაწელს 3 მილიარდი ნახევარი. ახლა 13 მილიარდი რას მოხმარდა არავინ იცის, ძვინვარებს პანდემია, ვერ ჯანდაცვის სისტემა. გამართეს 13 მილიარდი მიიღეს და ქვეყანაში 9000 ადამიანი დაგვეყუპა. ფული აიღეს და მოახმარეს საკუთარ პოლიტიკურ და ფინანსურ ინტერესებს. ყოველი დახარჯული ფულიდან მათი კომპანიები ღებულობდნენ სერიოზულ უკუგებას. 9 მილიარდი მარტო წინასაარჩევნოდ ახლა დახარჯეს სხვადასხვა პროექტების განხორციელებაზე, შელამაზებაზე, სკვერების თუ ბაღების და 9 აქედან მათი კომპანიის ასე ვთქვათ ბალანსებზე ჯდებოდა. საგარეო ვალი იყო გამოყენებული არაეფექტიანად და ამის აღიარება მოახდინა ფაქტობრივად დღეს ფინანსთა სამინისტრო. ამერიკის საავადმყოფოს დივნის ვიზიტთან დაკავშირებით რა გვიწვევს? ბოლოს